მიდის ღვინის გადაღების პროცესი. ღვინის ქურდებით ხო? ტობეს ჭურიდან იპარავს ზეზვა, გეიმსო 20-იანი. ცოტა აკლია კიდე. აგერ ღვინის მოყვარული ხალხი ყველა აქანა ვართ. აბა საღიგზელო თქვა, საღიგზელო. საღიგზელო თქვათ ერთი. ვინაც ეს ტრადიცია გადმოგვცა, ეს ყურძნის მოყვანის, ღვინის დამზადების, ამის ყველაფერი ვინაც გადმოგვცა, მოდი იმ დიდებული ხალხის მოგონება იყოს. დიდება იყოს იმ ხალხის, ჩვენი წინაპრების და ჩვენი ქართველი ერის. გეიხარე. ნამდვილად. დაგისხა ბიჭებო. დაასხი, დავასხათ. ხო არ დაგვერი. აბა დიდება ჩვენ წინაპრებს, დიდებულ ხალხს. მე გაგვინაცვლოს მათი სულები და გვეგრძელებიოს მათი დატოვებული ლამაზი ტრადიციები და ყველაფერი კარგი. გაგიმარჯვეს. შემიმსე ერთი. არ უნდა ისეთი. აი ეგ ეს წამოიტანო მე. არაფერია. მეც ხო არ დავ. არა, არა. დიდება იყოს ჩვენი წინაპრების, რა ვართ შოთევისმა ბრძანა, ის ჩვენი ვინც ჩამოგვინახა ეს ტრადიციები, ეს ჭური, მარანი. არა, ბოჭკაც რაღაცა, მაგრამ ე ჭურ მარანს მაინც თავისი გემოა. მე სიამოვნა ახლა ეს რო დავლიე მე ჭურის ღვინო. დიდება იყოს იმ ხალხის. ამ ოჯახში ვართ აქედან დაწყილი ყველა ოჯახების წასულების ის ჩვენი დიდი წინაპრების დიდება იყოს. აბა ჰე. გაგიმარჯვეს. და ეს უნდა ვერწმუნოთ მევლუდი იმ კაი კაცს, რომ მაშინ შეგვემგზავრა გადმევიყვანო ის და.